სიახლეა საქართველოს იმ მოქალაქეებისათვის, რომლებიც ისრაელში თავშესაფრის ძიებით არიან დაინტერესებულნი. გადაწყვეტილება ისრაელის შინაგან საქმეთა მინისტრს ეკუთვნის. ქვეყანამ საქართველო უსაფრთხო ქვეყნების ჩამონათვალში შეიყვანა, თუმცა ბინადრობის მიღებაზე უარის თქმის შემთხვევაში საქართველოს მოქალაქეების დეპორტაციის პირობები დაუყოვნებლივ დაიწყება. არალეგალური მიგრაციის მასშტაბების გაზრდის ფონზე ახალი რეგულაციების დაწესება ნაკლებად შედეგიანად მიაჩნია საქართველო-ისრაელის ბიზნეს პალატის პრეზიდენტს. იციკ მოშე კვლავ ქვეყნებს შორის უვიზო რეჟიმის შემოღების 100-დღიან ტაიმაუტზე საუბრობს. თემას თამთა ასანიძე აგრძელებს. თავშესაფრის მაძიებელი ქართველებისთვის გამკაცრებული წესები ისრაელში უკვე მოქმედებს. იმ შემთხვევაში თუ საქართველოს მოქალაქეს თავშესაფრის მიღებაზე უარი ეთქვა, ქვეყნის დატოვება მაშინვე მოუწევს. სახელმწიფო ერთკვირიან ვადას აღარ გასცემს. ბელა წოწორია 15 წელია ისრაელში ცხოვრობს. ხშირად ხვდება იმ თანამემამულეებს, რომლებიც უცხო ქვეყანაში თავშესაფარს ეძებენ. ყვება, რომ ისრაელის მხრიდან უცხო ქვეყნის მოქალაქეებისთვის თავშესაფრის გაცემის ფაქტები შემცირდა. ჯერხო მოწყვეტილია ოჯახს, ჯერხო მოწყვეტილია შვილებს, ჯერხო ძალიან უზარმაზარი ვალი აქვს, უკან ვერ დაბრუნდებიან. აქ ჩამოსვლისთვის ამბობენ, რომ ძალიან დიდი თანხა აიღეს. აქ ჩამოსულან ესენი 500-დოლარიანი ბილეთით, ვალი დაიდეს. აი ამ ბილეთსაც ვეღარ ფარავენ, ბილეთის საფასურსაც. ესეც თავიანთ ვალს ემატება, როგორც ესენი ამბობენ. აი ძალიან ძიმი, აი ენეთა უწერელია, მას კიდევ ერთხელ გიმეორებ, რომ ენეთა უწერელია მათი მდგომარეობა. ქართული მხარე ისრაელის გადაწყვეტილებას არალეგალური მიგრაციითა და საქართველოს უსაფრთხო ქვეყნად აღიარებით ხსნის. ვისახება ახალი რეგულაციები, ამას ისრაელში საქართველოს კონსული განმარტავს. გავსი ტიპის ქმედება და რეგულაცია ეხება იმ მოქალაქეების განცხადებას, რომელიც 27 თებერვლის შემდეგ იქნა წარდგენილი ისრაელის შესაბამის საიმიგრაციო სამსახურში. ახალი რეგულაციების დაწესება გამოსავლად არ მიაჩნია საქართველო-ისრაელის ბიზნეს პალატის პრეზიდენტს. იციკ მოშე მიიჩნევს, რომ ქვეყნებს შორის უვიზო რეჟიმის შეჩერების 100-დღიანი ტაიმაუტი პრობლემებს გაცილების სწრაფად მოაგვარებს. ბიზნეს პალატის პრეზიდენტი მხარეების ნაკლებ ინფორმირებულობაზე საუბრობს. ეს არ მოიტანს იმ შედეგს მოიტანს ორი მხარის მუშაობა ერთობლივად. ჩვენ თუ ამას სიტყვის განმავლობაში ორივე მხარეს მთელი ეს ენერგეტიკა, რომელიც იყო დადებითი და უარყოფითი, გამოგვეყენებინა სწორი მიმართულებით და გვემუშავა ვიზების საკითხზე, მე მგონი რომ ჩვენ შედეგს მივახცევდით. მაღალი ანაზღაურება, ჯანმრთელობის დაზღვევა და უკეთესი სამუშაო პირობები საქართველოს მოქალაქეები ისრაელში გამგზავრებას და იქ დასაქმებას ამ პირობების გამო ირჩევენ. ქვეყნიდან გახშირებული დეპორტაციის პირობებში ისრაელში წამსვლთა ნაკადი ყოველთვიურად იზრდება. არაოფიციალური მონაცემებით ისრაელში ამ დროისთვის დაახლოებით 30,000 არალეგალი ქართველი ცხოვრობს. სტატისტიკური მონაცემებით კი გასულ წელს ამავე ქვეყანაში თავშესაფარი საქართველოს 3,000-ზე მეტმა მოქალაქემ მოითხოვა.